მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა ექიმ გურჩევს, მე მისი წამყვანი ლუკა სტეფნაძეა. დღეს ჩვენ საუბრობთ ონკოგინეკოლოგიის შესახებ, ზოგადად რა არის, ყველაზე მეტად გავრცელებული ამ დაავადებები და როგორ ხდება მისი მკურნალობა, პრევენციის გზები. ამ და სხვა კითხვებს ჩვენს ეთერში უპასუხებს კავკასიის მედიცინის ცენტრის ონკოგინეკოლოგიის მიმართულების ხელმძღვანელი, აიეტის დავით ტვილდიანის სამედიცინო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი არჩილ შარაშენიძე. მოგესალმებით, ბატონო არჩილ. გამარჯობა. Ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის, ჩემთვის დიდი პატივია. Მადლობთ. Მადლობა კიდევ ერთხელ. დრო დაგვითმით. Კი ბატონო, მადლობა. ბატონო არჩი და თავდაპირველად ზოგადად რომ ვისაუბროთ, რას ნიშნავს ზოგადად ონკოგინეკოლოგია და რამდენად გავრცელებული პრობლემა არის ეს მსოფლიოში და რა თქმა უნდა ჩვენ ქვეყანაში საქართველოში. ზოგადად ონკოლოგია გულ-სისხლძარღვთა დაავადების მერე სისტემის დაავადების შემდგომ არის მეორე ადგილზე. Რა შეეხება ონკოგინეკოლოგიას, ერთ-ერთი ყველაზე რთული სფერო არის და რისკების შემცველი. რას გულისხმობ ამაში, რომ სტატისტიკა, რომელიც გვეუბნება ონკოგინეკოლოგიაში შედის, ეს არის საშულოსნო სკეილი, რომელიც გავრცელებით არის პირველი და მსოფლიო სტატისტიკით ყოველწლიურად 600-1000 ადამიანი ავადდება საშულოსნო სკეილის ათვისებენი სიმსივნით და მიახლოებით 300-1000 ლეტალური შემთხვევა არის. საქართველოს მონაცემებს რომ გადავხედოთ, მეხუთე ადგილზეა იგი საშულოსნო სკელის ათვისებენი სიმსივნეები გავრცელების მიხედვით. ეს არის პირველი, შემდეგ უკვე მოდის გავრცელების მიხედვით საშულოსნო სტანი, შემდგომ უკვე საკვერცხის ათვისებენი სიმსივნეები, შემდგომ არის ვულვის ათვისებენი სიმსივნეები და საშოსი. სიკვდილიანობის მიხედვით სიხშირით არის პირველ ადგილზე საშულოსნო სკელი, ხოლო სიკვდილიანობით და აგრესიულობით ყველაზე მეტად არის საკვერცხის ათვისებენი სიმსივნე. მისი ვერაგობიდან და პროგნოზიდან გამომდინარე ძალიან დაბალი არის სიცოცხლის ხანგრძლივობა და აქედან გამომდინარე ლეტალობა არის ძალიან მაღალი საკვერცხის ათვისებენი სიმსივნის. თქვენ როგორც უკვე აღნიშნეთ, ანუ საშულოსნო სკელის კიბორი ეს არის ყველაზე მეტად გავრცელებული, ასე ვთქვათ. ანუ რა არის მისი გამომწვევი მიზეზი? ანუ ყველაზე გავრცელებული შეიძლება ითქვას, რომ ამას გაუსვათ ხაზი და ასევე საკვერცხის ანუ ახსენეთ, რომ გამოვყოთ, გამომიჩნოთ საშულოსნო სკელისთვის დამახასიათებელი არის პაპილომა ვირუსი და მისი ტიპირება ძირითადად ყველაზე აგრესიული, რომელიც არის ესე 16-18. და მე მიხარია, რომ ამ თემაზე ვსაუბრობ და ვამხრივ ყურადღებას, იმიტომ რომ თავარი ამის კურნალობა არის სკრინინგი და ამას შემდგომში შევეხები. რა შეეხება საკვერცხის სიმსივნეს, რატო არის ის ყველაზე აგრესიული? იმიტომ რომ ძირითადად მიმდინარეობა, როდესაც უკვე გამომჟღავნდება, ანუ სხვა სიმსივნეებს თუ აქ რავისი ვთქვათ მარკერები და იდენტიფიკაცია თუ შეიძლება მოხერხდეს საკვერცხის ათვისებენი სიმსივნეების შემთხვევაში, ფარულად მიმდინარეობს და უკვე როდესაც სიმპტომები ჩდება, ეს არის მესამე მეოთხე სტადია. და ამ დროს სიცოცხლის ხანგრძლივობა სადღაც 30-35 წლიანია, 5 წლიანი ხანგრძლივობის და ამიტომ ძალიან დაბალი არის. მაგიტო არის აგრესიულობა და ვერაგობა გამოწვეული. გასაგებია. აი სიმპტომატიკა ზოგადად, ნუ რა თქმა უნდა, სხვადასხვა დაავადებები, აი ხეს ონკოლოგიური, მაგრამ აი ზოგადად რაიმე ერთი მაჩვენებელი თუ აქვს, რასაც უფრო მეტად ყურადღება უნდა მიაქციოს სიმპტომატიკას, ნუ საშვილოსნო სკელის შემთხვევაშიც, ასევე საკვერცხის ათვისებიან შემთხვევაშიც, რომ უფრო თავი, ასე თქვა, დაცულა თუ იქნოთ და დროზე მიმართოთ ექიმს. საშვილოსნო სკელს და ტანს რაც შეეხება და საშოს, ესე რომ გავაერთიანოთ ერთ ჯგუფში, ამათვის დამახასიათებელია პირველ რიგში სისხლდენა. საშვილოსნო სკელისთვის დამახასიათებელია კოიტუსის ანუ სქესობრივი ურთიერთობის შემდგომი სისხლდენა. საშულოსნო სტანისთვის დამახასიათებელია მენოპაუზაში, ანუ უკვე როდესაც ადამიანი ქალბატონი რეპროდუქციულ ასაკში არის მყოფება პოსტმენოპაუზაში, დამახასიათებელი სისხლდენები და საშოსთვისაც ასევე. ანუ პირველი ერთი ჯგუფისთვის, ანუ საშულოსნო სკელი ტანისთვის და საშოსთვის სისხლდენა არის დამახასიათებელი. ვულვის, ანუ ეს არის გარეთა მხარე, რასაც არის დიდი და მცირე სასისხლო ბაგეები, მისთვის დამახასიათებელი არის წვა, ქავილი, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი და ადამიანი უფრო ადვილად ამჩნევს, იმიტომ რომ დისკომფორტი ძალიან ხშირად აწუხებს დღის განმავლობაში რამოდენიმეჯერ და ეს წვა და ქავილი არ ჩე
შეჭirdება და ასევე პიგმენტაციის ანუ ფერის შეცვლა არის დამახასიათებელი. რაც შეეხება საკვერცხეს, აი ძირითადად მესამე სტადიამდე იქამდე ისე მიდის, რომ ვერ ხდება დიაგნოსტიკა თუ შემთხვევით არ მოხდა მისი დიაგნოსტირება და ხდება მესამე მეოთხე სტადიაზე, სადაც უკვე მოდის სიმპტომი მუცლის ზომაში ზრდა. Didi raodenobit sitxe mutselshi vtkvat tsonashi kvetri kleba ai eseti simptomebit midis patsienti dzirtadat ara ginekologtan ara vtkvat ojakhis hekimtan an terapeutan an sva vtkvat specialistan gastroenterologtan magalitat da uke ikidan momdinareobs ro i chemi patsienti ar ari es rato ak da mere agmishteb ro sakvertskhis avtvisebeli simsini aseve ratkma unda aris genetika ert-erti tsamqvani rogorts საშულოსნოს ტანის შემთხვევაში, ისევე საკვერცხლის შემთხვევაში. ანუ არა მარტო ეს ფაქტორები, არამედ ასევე გენეტიკური ფაქტორები, რომლებიც შეიძლება იყოს განმაპირობებელი იმისი, რომ ამ ადამიანს დიდი ალბათობით შეიძლება დაემართოს საკვერცხლის ავთვისებინის სიმსივნე. გასაგები. ზოგადად აი როგორ ხდება ონკოგინეკოლოგიური დაავადებების დიაგნოსტიკა? ანუ რა მეთოდებით ხდება, როგორ ადგენთ თავიდან? როგორც ყველა სფეროში, ჩვენ სფეროშიც არის კონკრეტული კანონები, ესე რომ ვთქვა, და ამას ეწოდება guideline, რომელიც არის საერთაშორისო და ჩვენ გვაქვს ესეთი ორგანიზაცია European Society of Gynecology Oncology, რომელიც არის მთავარი და მეორე არის NCCN, რომელიც არის მთავარი წყარო, სადაც იდება რანდომიზირებული კვლევები, რის საფუძველზეც მე იცვლება guideline, ან იქმნება guideline, რომელსაც მისდევს ყველა განვითარებადიან განვითარებული ქვეყანა. Da, იქ არის ზუსტად გაწერილი სამოქმედო გეგმა, როგორ უნდა იმუშაოს ამა თუ იმ სპეციალისტმა და ამა თუ იმ დარგმა. ეს წინა სიტყვაა. რაც შეეხება ახლა კონკრეტულად ჩვენს სფეროს, ანუ გაწერილია, რომ თქვა, საკვერცხლის ავთვისებინის სიმშვიმის შემთხვევაში უნდა ჩაატარო იმის და მიხედვით ეპითელიური საკვერცხლის ავთვისებინის სიმშვიმია თუ არაეპითელიური, ანუ იყოფა ის ორად საკვერცხლის ავთვისებინის სიმშვიმე. უნდა ჩააბარო მარკერები, ეს არის CA25 ალფა ფეტოპროტეინი, ბეტა კორეონოგონიტროპინი, ინიცი სია თუ CA19 ან რამოდენიმე პაკეტი არის, მოკლედაც უნდა ჩაბარდეს, უნდა გაკეთდეს აუცილებლად მაგნიტორეზონანსული გამოკვლევა, მცირე მენჯის და ასევე მუცლის და გულმკერდის კომპიუტერული ტომოგრაფია. ეს წინასწარ გეუბნება, რომ შენ ეჭვი უნდა მიიტანო, იმიტომ რომ მარკერი მომატებული იქნება, იქ წარმონაქმზე იქნება საუბარი, რომ ასევე შეიძლება მე იქნება გამოდინო კუჭნაწლავი გამორიცხო, გასტროსკოპია, კოლონოსკოპია გაკეთდეს და უკვე სრული სურათი გექნება. შემდეგ უკვე ინიშნება ოპერაცია და მე იგეგმება ტაქტიკა. ეს საკვერცხლის ტანს რაც შეეხება, ასევე უნდა გაკეთდეს ბიოფსია, უნდა ჩატარდეს მარკერები, ისე უნდა ჩატარდეს MRI, ყელისთვისაც ოქროს სტანდარტი არის მაგნიტორეზონანსული გამოკვლევა, შეიძლება PET სკანირებაც და იმის მიხედვით უკვე იკინძება, ეს არის ჯაჭვი, რომელიც ერთი მეორესთან არის ძალიან მჭიდრო კავშირში და ამ ჯაჭვს უნდა გაყვედა, მე უკვე მიდიხარ. მთავარი რაც არის, ეს არის ბიოფსია, უნდა ჩატარდეს ბიოფსია, ანუ უნდა ავიღოთ მასალა, რომ მივიღოთ ვერიფიკაცია, ანუ დავადასტუროთ, რომ დიაგნოზი გვაქვს. იქამდე შეიძლება ყელის ავთვისებიანი იყოს, თქვა საშულოსნოს ყელის შემთხვევაში სწორი ნაწლავიდან ან შარდის ბუშტიდან გავრცელებული და სულ სხვა სიმსივნე იყოს და სულ სხვა გეგმოს. ამიტომ უნდა აიღო მორფოლოგიისთვის პასუხი, უნდა ქონდეს ბიოფსია და შემდგომ უნდა დაგნიშნო უკვე ტაქტიკა. გასაგებია, ბიოფსიაზე მინდა გკითხოთ. ზოგადად გავრცელებული მოსახლეობაში სხვადასხვა თქო მითები და რაღაცები, ანუ ეშინიათ ხოლმე ხშირად ბიოფსიის გაკეთების, ეს ძალიან ცნობილი ფაქტი არის ჩვენს გარშემო განსაკუთრებით და ანუ რამდენად საშიში არის და რამე პრობლემას თუ წარმოადგენს და რამდენად აუცილებელი არის ზუსტად ონკოლოგიური დაავადებების დროს ბიოფსიის გაკეთება. მე მინდა რომ მითები დავანგრიოთ პირველ რიგში. პირველი დანგრევა მითების იქნება ის, რომ მოუწოდოთ პაციენტებს, რომ სკრინინგი ჩაიტარონ, მეორე ის, რომ აუცილებელი თუ არის უნდა გაკეთდეს ბიოფსია. ბიოფსიის გაკეთება არა თუ აუცილებელი, ეს არის ოქროს სტანდარტი. მის გარეშე რეალურად პაციენტს მკურნალობ რაღაცას, რის დიაგნოზიც არიცი. და თუ დიაგნოზი არიცი, აქედან გამომდინარე კვალიფიციროლად ვერ უკურნავ პაციენტს. ანუ მთავარი არის დიაგნოზის დასმა, რომ მე დანარჩენი ჯაჭვი აიკინძოს. დიაგნოზისთვის აუცილებლად საჭიროა ბიოფსია, იმიტომ რომ თუ არა გაქვს მორფოლოგიურად დამტკიცებული საბუთი, რას მკურნალობ, იმიტომ რომ ვთქვათ, სხვადასხვა სიმსივნის ტიპს, ეხლა რა კი ჩვენ ონკოგინეკოლოგიაზე ვსაუბრობთ, მაგრამ ზოგადად მედიცინაში ესე სხვადასხვა სიმსივნის ტიპს სხვადასხვანაირი მკურნალობა ჭირდება და აუცილებელია ბიოფსია. ბიოფსია გეუნება უკვე შენ მიმართულებას რა უნდა გააკეთო. ის რომ ვთქვა, შეეხები და მე შეიძლება განვითარდეს პირიქით. მიხვდი, რასაც გულისხმობდი და მაგრამ პირიქით შენ აკეთებ იდენტიფიკაციას, ანუ ზუსტად ხვდები რასთანა გაქვს საქმე, რა უნდა
მასალა უნდა აიღო და იმის მიხედვით რა მკურნალობა უნდა ჩატარდეს. შეიძლება ვთქვა იყოს საშულოსნო სტანის მეტასტაზი საკვერცხეში, ან კიდე იყოს ვთქვა სხვა მეზობელი ორგანოს მეტასტაზი და შენ სულ სხვა რაღაცის მკურნალობა იფიქრო და მე მორფოლოგიამ ზუსტ მიმართულებას წაგვონ. ანუ პირველი ექიმის დამხმარე რაც არის, ეს არის მორფოლოგია, იმიტომ რომ რეალურად მორფოლოგიაზე და ბიოპსიაზე დგას თან მთელი მედიცინა და შენ ამ შენ ტაქტიკას ზუსტად ამაზე ამყარებ. ამიტომ მორფოლოგია და ბიოპსია არის ნომერ პირველი, რითაც უნდა დავიწყოთ. Ro diagnozi davsvat. Gasakebi. Rat shekheba ushot mkurnalobas, rogor khteba ra metodebit khteba, ra etapze rogor mimdinareus mkurnalobis protsesi. Ar vitsi kha chven screening shevekhvebit tora tsalke, tu screening shevekhvebit. Mkurnalobas, esegi mkurnaloba ari shemdgomi. Daqebit stadiaze, akats ramodenime ganshtoeba ari. Pirveli es aris diagnozi dasmis shemdgom, chavatarot klevebi, klevis mere tu aris vtkat საშლოსნოს ყელის შემთხვევაში მეორე ამდე შეგვიძლია რომ გავაკეთოთ ოპერაცია, გავაკეთოთ რადიკალური ჰისტერექტომია და ახალი გაიდლაინების მიხედვით კერნემეურეუს კლასიფიკაცია, რომლის მიხედვითაც კეთდება რადიკალური ჰისტერექტომია სხვადასხვა ტიპები და იმას ვაკეთებთ. საშლოსნოს სტანის შემთხვევაშიც ვაკეთებთ ასევე ოღონდ უკვე ლაპარასკოპიული მიდგომით. Მე მინდა ხაზი გაუსვარო ჩვენ კლინიკაში კავკასიის მედიცინის ცენტრში ეს მიდგომა ფართოდ არის დანერგილი და ვაკეთებთ მოდარაჯე ლიმფური კვანძების დეტექციასაც და ვიღებთ მოდარაჯე ლიმფურ კვანძებს და ეს ხდება ლაპარასკოპიით, ანუ გაჭრის გარეშე ვაკეთებთ ამ ოპერაციებს და ასევე ისეც უფრო სტანდარტია საკვერცხების ავთვისებენი სიმშნევების შემთხვევაშიც ვიწყებთ ოპერაციის თუ ოპერაცია არის ჩვენება ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ შეიძლება იყოს არაოპერაბელური არც ყელი არც სტანდარტ საკვერცხე, მაგ შემთხვევაში ბიოპსია არის ნომერ პირველი, რო კონდეს ვერიფიკაცია, ანუ კონდეს დიაგნოზი, შემდგომ ამისა უკვე მაგნიტურეზონანსული და კომპიუტერი გეხმარება შენ იმაში რომ განსაზღვრო რამდენად ოპერაბელურია, თუ გაქვს ოპერაციის შანსი იწყებ ოპერაციით, თუ არა გაქვს მაშინ ქიმიო სხივები ან მარტო ქიმიო, ის იმაზეა დამოკიდებული რომელ სტადიაზე გაქვსაუბრი. მაგრამ თავარია გინდაც ვულვის შემთხვევაში და გინდაც სხვა დაავადების შემთხვევაში დავიწყოთ სწორი მკურნალობა ისე როგორც არის გაიდლაინით მოწოდებული და თუ გამოვა ოპერაცია რა თქმა უნდა პირველ რიგში ოპერაცია და მე უკვე დამატებით ადიუვანტური მკურნალობა. გასაგები. ბატონო არჩენ კიდე ერთი კითხვა, ანუ ასაკობრივად აი რამდენად არის რა ასე ვთქვათ მიზანშეწონილი რა ასაკში რა ონკოლოგიური ასე ვთქვათ დაავადებები შეიძლება გამოიკვლიოს ადამიანმა. აი მიმართულება რომ მივცეთ რომელ ასაკში რას უნდა მიაქციო ყურადღება და ის კითხვა არის. დიდი მადლობა, ძალიან კარგი კითხვა. ანუ სხვადასხვა ასაკში სხვადასხვა ავთვისებენი სიმსივნე არის უფრო მეტად რისკ ფაქტორია. მაგალითად, საშულოსნოს ყელი უფრო რეპროდუქციულია ქალებისთვის არის დამახასიათებელი. ამიტომ მე მოუწოდებს ყველა სკრინინგს, რომ სკრინინგი ჩაიტაროს. ამიტომ უნდა გაკეთდეს ვაქცინაცია, რომ ეს დაავადების ელიმინაცია მოხდეს და ფაქტიურად არ იყოს პრობლემა. იმიტომ უფრო მეტად განვითარებადი ქვეყნებისთვის დამახასიათებელი ეს სიმსივნე ვიდრე განვითარებულებისთვის და ამიტომ უნდა ჩატარდეს სკრინინგი და უნდა ჩატარდეს შემდგომი კურნალობა თუ საჭიროა რომ არ მივიდეს პროცესი ავთვისებენ სიმსივნემდე. ეს ხდება სადღაც რეპროდუქცია, ანუ 45-50 წლის და პროგრამა არის ამისი და უფრო ამ რისკ ჯგუფში არის ეს პაციენტები, როდესაც საშულოსნოს ტანი, ვულვა და საკვერცხი უფრო პოსტმენოპაუზური პაციენტებისთვის არის და ანუ 50 ზემო თუ ის 50 ქვემოთ არის, ეს უფრო 50 და ზევი წლებისთვის, იმიტომ რომ საკვერცხის ავთვისებიანი სიმსივნეები ძირითადად მაგასაკისთვის მითუმეტეს ეპითელიური, ასევე საშულოსნოს ტანის და ასევე ვულვის ავთვისებიანი სიმსივნე უკვე პოსტმენოპაუზური ასაკის ქალებისთვის არის დამახასიათებელი და მე მინდა უთხრა რომ იმ ქალბატონებს რომელსაც ვთქვათ შემთხვევით სისხლდენა ჰქონდა და ჩათვლიან რომ ია არაფერი პირიქით, პირველივე სისხლდენაზე პოსტმენოპაუზაში ანუ 50 წელს ზემოთ როდესაც უკვე აღარა აქვთ რეგულარული ციკლი, თუ დაეწყოთ მენსტრუალური ციკლის მსგავსი სისხლიანი გამონადენი აუცილებლად უნდა მივიდნენ ექიმთან, აუცილებლად უნდა ჩაიტარონ ეხოსკოპია რომ რამე არ იყოს ისეთი რაც მერე სერიოზულ პრობლემის წინაშე დააყენებს. გასაგები. აი რისკ ჯგუფებზე ზოგადად რო ვისაუბრეთ კიდე გარდა ეს ასაკობრივი, აი ვის შეიძლება ვთქვათ განვითარდეს ონკოლოგიური გინეკოლოგიური დავა. თქვენ გენეტიკური ფაქტორიც ახსენეთ, ანუ და ეს თუ შეგვიძლია ცალკე გამოვყოთ რისკ ჯგუფები. კი ბატონო, ესე იგი საშულოსნოს ყელისთვის რისკ ჯგუფები არის ბევრი პარტნიორი. და ადრედაწყებული სქესობრივი ცხოვრება, რა თქმა უნდა, სიგარეტი, ალკოჰოლი და ასე შემდეგ ეს რისკ ჯგუფები, რაც ყველა ავთვისებენ სიმსივნისთვის
არის ერთ-ერთი ტრიგერი, რაც შეეხება საშულოსნოს ტანს და საკვერცხეს. Ეს არის გენეტიკასთან ძალიან მჭიდროდ დაკავშირებული და ლინჩ სინდრომია ესეთი, რომელიც მჭიდროდ არის დაკავშირებული საშულოსნოს ტანთან. საუბარია, რომ პირველი და მეორე რიგის ნათესავი, რომელსაც ჰქონდა კოლორექტალური ან საშულოსნოს ტანისათვის სიმსივნე, მისი შემდგომი პირველი და მეორე რიგის ნათესავი ძალიან დიდ მაღალ რისკ ჯგუფში არის იქიდან გამომდინარე, რომ მას შეიძლება დაემართოს ავთვისებენ სიმსივნე. ამიტომ პაციენტი, რომელიც ჩვენთან მოდის, პირველი რაც უნდა გააკეთოს ექიმას, სწორად და კარგად და ძირფესვიანად უნდა მოხდეს ანამნეზის შეკრება და უნდა გამოიკვლიოს არა მარტო პირველი თქვენ რამე პრობლემა გაქვთ, არამედ დედას, ბებიას, დეიდას, მამიდას, იმ ახლო ნათესავებს, იმიტომ რომ თუ თქვათ იგივე საკვერცხლის შემთხვევაში, თუ საკვერცხლის ავთვისებენი სიმსივნე აქვს პაციენტის ახლობლებს, პირველი და მეორე რიგის ნათესავს, იმისი ყველა ახლობელი BRCA გენი არის ესეთი, არის რისკ ჯგუფში, რომელიც მუტაცია მათ შეიძლება გამოიწვიოს ძუძუს ავთვისებენი სიმსივნეები ქალებში და საკვერცხლის ავთვისებენი სიმსივნეები, და ეს არის 47-დან 55-მდე ძალიან მაღალი პროცენტია. Da, mama კაცებში პირველი და მეორე რიგის ნათესავს, როდესაც BRCA გენის მუტირებული, ანუ ის რაც საკვერცხლის ავთვისებიანი სიმსივნის გენეტიკას განაკვეთებს, მამა კაცებში პროსტატის ავთვისებიანი სიმსივნეებს იწვევს. Ანუ ეს ანამნეზის გამოკრება, გამოკითხვა რეალურად გვეხმარება ჩვენ იმაში, რომ ჩვენ სწორად დავა მენეჯმენტო და მივიყვანოთ იქამდე, რომ უი ამასთან უფრო მეტი ყურადღება გვჭირდება საკვერცხლზე და ამ პაციენტს უთხრათ, რომ თქვენ ან მუტაციაზე იმკურნალ ალეთ ის მუტაციაზე ჩააბარეთ ტესტი და ნახოთ ხო არა გაქვთ მუტაცია ამ გენის, ან უთხრათ უსაშველებო არა გაქვთ მინიმუმ 6 თვეში ერთხელ გაიკეთე ეხოსკოპია CA125 რაც არის ერთ-ერთი მარკერი, ის მოდი ჩააბარე და ნახოთ მომატებული ხო, ანუ წინასწარ უფრო მეტი ვთქვათ ყურადღება ჭირდება ამ გენეტიკის მქონე პაციენტებს, რომ ყურადღებით ვიყოთ ვიდრე ვთქვათ ჩვეულებრივ პოპულაციას. გასაგები. Მადლობა საინტერესო რჩევებისთვის. ბოლოს აუცილებლად მინდა გკითხოთ პრევენციის გზებზე, როგორ შეიძლება ავირიდოთ თავიდან, ასე ვთქვათ, ონკოგინეკოლოგიური დაავადებები და მინდა რომ ყურადღება გამოახვილოთ განსაკუთრებით, ანუ სკრინინგთან დაკავშირებით მის მნიშვნელობაზე, როგორ ხდება მისი ჩატარება, რამდენად მნიშვნელოვანი არის და ასევე სად არის შესაძლებელი თუნდაც ჩვენს რეგიონში და ვის ეკუთვნის სკრინინგის ჩატარება. Ისე დღეს ჩვენ ჩამოსულებოთ იმისთვის, რომ პირველ რიგში თქვენთან მოსულიყავით და გვესაუბრა ამ საინტერესო თემებზე, იმიტომ რომ მე ფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია. მეორე ძალიან მიხარია, რომ არსებობს ესეთი დემოკრატ ქალთა საზოგადოება, რომელიც ძალიან დიდ საქმეს აკეთებს რეგიონისთვის. Და რას გულისხმობ ამაში? გულისხმობ შემდგომს, რომ აკეთებს სკრინინგს, სადაც შეიძლება რომ ჩვენი ქვეყნის მთავარი სპეციალისტები ვინც არიან, ჩამოდიან პერიოდულობით, სულ რეგულარულად, მაგას მინდა ხაზი გაუსვა და იღებენ პაციენტებს. ხდება პაპ ტესტის ჩატარება, კოლპოსკოპიის ჩატარება, ბიოპსიის ჩატარება ჩემს პეროში, ეხოსკოპია, ის სკრინინგი, რაც აუცილებელია, იმიტომ რომ რეალურად ავთვისებიანი სიმსივნების პირველი პრევენცია ეს არის სკრინინგი. საშულოსნოს ყელის ავთვისებიანი სიმსივნების შემთხვევაში პაპ ტესტი, რომელიც ელემენტარული არის და ყველა ადამიანმა უნდა ჩაიტაროს, ყველა ქალბატონმა, ვინც რეპროდუქციულ ასაკშია. პაპ ტესტი. შემდგომ ამისა თუ თქვა ეჭვი არის მიტანილი, უკვე მერე კოლპოსკოპია. შემდგომ თუ კიდე ეჭვი იქნება მიტანილი, ბიოპსია, რომ გინდა თქვა ცინერთი იყოს, ცინორი თუ ცინსამი, ანუ იმ საზღვრამდე, როდესაც თქვა იწყება ავთვისებიანი სიმსივნე, დროზე დავიწყოთ კურნალობა რა არ განვითარდეს სიმსივნე. Და ამისთვის ეს ორგანიზაცია დაან დიდ საქმეს აკეთებს. საშულოსნოს ტანის შემთხვევაშიც, საკვერცხლის შემთხვევაშიც ეხოსკოპია რუტინულად, რო ჩატარდეს 6 თვეში ერთხელ პაციენტმა, თქვა ან წელიწადში ერთხელ, რეალურად პაციენტი იმ თავის თავს იზღვევს, რომ არ დაემართოს ავთვისებენი სიმსივნე, რაც მერე ძალიან ცუდ შედეგებამდე მიყავს საბოლოო თქვათ სიცოცხლის განმავლობაში. ანუ ზოგადად ნებისმიერ ქალს მიზანსაც თქვა შეწონილია, რომ 6 თვეში ერთხელ მივიდეს გინეკოლოგთან. რა თქმა უნდა, ანუ თუ ჩვენთან საუბრობთ სტანდარტებზე, ზუსტად სტანდარტების მიხედვით 6 თვეიდან 1 წელი არის ის, როდესაც ადამიანმა უნდა ჩაიტაროს გინეკოლოგიური ეხოსკოპია და უნდა ჩატარდეს პაპ ტესტი და უნდა ჩატარდეს სკრინინგი. და ეს ორგანიზაცია კიდევ ერთხელ ვამბობ,
ჩვენს ჩართულები ვართ კავკასიის მედიცინის ცენტრი და ჩვენი ექიმები და ქვეყნის ერთ-ერთი საუკეთესო ექიმების გუნდი ჩამოდის და აკეთებს ძალიან კარგ საქმეს ჩემი აზრით რეგიონისთვის ჩამოდის ემსახურება და აკეთებს იმ საქმეს რაც პატიოსნად ექიმმა უნდა გააკეთოს იმისთვის რომ ადამიანებს არ დაემართოთ ათვისებიან სიმსივნე და ჩატარდეს სკრინინგი. გასაგებია სკრინინგზე კიდევ ვარ წკითხოთ ან მასაკობრივად მაინტერესებს ანუ რა საქში შეიძლება სკრინინგის გაკეთება თუნდაც აი საშვილოსნო წყელის კიბო შემთხვევაში რომ ვისაუბროთ ანუ ეს ყველა ასაკის ქალბატონისთვის რეპროდუქციული ასაკის ქალბატონებისთვის არის 60 წლამდე ყველა ქალბატონს 60-65 მე თორმე შეიძლება ყველა ქალბატონს ეკუთვნის რომ ჩაიტაროს და შეიძლება მიბზანდეს და ჩაიტაროს სკრინინგი. გასაგებია. პროცენტულად აი რამდენად ამცირებს ეს დამიჩევაჯამოთ დღევანდელი ეთერი, რამდენად ამცირებს ონკოგინეკოლოგიური დაავადებების გავრცელებას და ადრეულად აღმოჩენას თქვენ დაკვირვებით, თქვენ დიდი ხანი ამ სფეროში ხართ და ახლა გიწევთ ჩვენს რეგიონში ჩამოსვლა. ანუ რეალურად ნახეთ ესეთი სიტუაცია პირველ ან მეორე სტადიაზე რეალურად თუ იდენტიფიკაცია მოხდა ავთვისებენი სიმსივნის სიცოცხლის ხანგრძლივობა არის 85-90% გამოჯამრთელებს. ანუ ფაქტიურად სიცოცხლის ხანგრძლივობა პირველ და მეორე სტადიაზე ბევრად მაღალია, როდესაც ვთქვათ მესამე სტადიაზე რადიკალურად იცემა და არის 30-35% ან 40%. ანუ თუ ჩვენ სკრინინგის საშუალებით შეგვეძლება რომ ადრეული სტადიების იდენტიფიკაცია მოხდეს ან პრეინვაზიური ან პრეავთვისებიანი მალიგნური პროცესების აღმოჩენა და იდენტიფიკაცია მოახდინოთ, ჩვენ უკვე შეგვეძლება რომ ამ სკრინინგის საშუალებით სიცოცხლის ხანგრძლივობა გავუხანგრძლივოთ ჩვენ პაციენტებს, რომელიც რეალურად იმას გამოიწვევს, რომ პაციენტი ჯერ ესეთი სრულფასოვანი იქნება, მერე ავთვისებენი სიმსივნე არ დაემართება და ამ მკურნალობასთან ერთად სხვა პრობლემებიც რაც შეიძლება უკვე ვთქვათ, გინდაც ფსიქოლოგიური განვითარდეს, ამას ავაცილებთ პაციენტს, რა ძალიან მნიშვნელოვანია. გასაგებია. მადლობა ძალიან დიდი. ჩვენთან სტუმრობისთვის ძალიან აქტუალური თემაა და პრობლემა არის თქვენც აღნიშნეთ, ერთ-ერთი მეორე არის ასე თქვა ამ დაავადებებს შორსაც არის გავრცელებული და ჩვენს რეგიონშიც არის რა თქმა უნდა ეს პრობლემები. ამიტომ მადლობა ამ საინტერესო რჩევებისთვის და მოგზაურობისთვის. უღრმესი მადლობა რომ დაგვითმეთ დრო და ნებისმიერ დროს მოხარული ვიქნები რომ ვისაუბროთ. კი ბატონო, მადლობა კიდევ ერთხელ. მე კი ჩვენს შევახსენებ რომ დღეს ჩვენ საუბრობდით ონკოგინეკოლოგიური დაავადებების შესახებ. ჩვენი გადაცემის სტუმარი კი გახდათ კავკასიის მედიცინის ცენტრის ონკოგინეკოლოგიის მიმართულების ხელმძღვანელი, აიეტის დავით ტვირდიანის სამედიცინო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი არჩილ შარაშელიძე. მადლობა ბატონო არჩილ, გემიჯდა. მადლობა თქვენ. დიდი მადლობა. კარგი ბრძანდება.